მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ვაქცელებ ქსოვის გაკვეთილებს. დღეს მინდა გასწავლოთ აი თუ როგორი ქსოვება სხვადასხვა ფერის ძაფებისგან აი ესეთი სილამაზე. ეს არის მონარჩენი ძაფები, რომელიც მომრჩა სხვადასხვა ნაქსოვების დროს. აი მაგათ ჟაკეტი მოვქსოვე, დამრჩა ძაფი. Cudim ovxove, damrcha zapi, hogesmi, da, schoda schoda peris zapi, vieseti patar patar, gorgolebi, romlebi, cucue, arcopni, da, ușat didi, did jacket, da, ușat did dansat smas, da, mi s-a dus, ca movi pe creaseti, ce s-a nișnavi, ca musavali rom, ai seti sila maze momixova, schoda schoda peris zapi, bit. Nahit, nahit ralamazia. Esegi. Ai chlame vagzel, da dați grebasat, modit, ce dați grebas gaz sau lit, rugor iksoveba, rugor davitske. Ai magata damper sau ireb. Ese igi. Ikazamit, ca i hlarta. Ese. Ese igi, vireb at tvals. Ai ese, ce ule privat, movksov, judges. Aiznagit, erti, ori, sami, otri, huti, huti. Nu, ici traris, menguni atitso da beuricaris, nu, didi, didi, hureli argamovides, aiak. Amitom, mutitezi, șvidi, gava, că tu erti ori sami, otri, huti, ecusi, șvidi, aiese. Ehlamas meșe vaerteb, ai ak, gada vaerteb, ai am sac istfaltan. Eset nairat. Da gava gzeleb ksovas. Es. Pirveli rigi, pirveli rigi. Ai nahet, pirveli rigi, mindaro gamovides, ai aseti. Hedavt, ai aseti una gamovides, pirveli, ai im džadžuze, unda movksove, ai aseti ragatsa, nahet, ehla. Ska ehlarta. Ho. Garkit. Ai ese. Ese igi, nahet. Ai ak șignit ceavogri, ai am sivceși, ai am sivceși ceavogri, ai ak. Da, gamovi oant vals. Ai ese. Vedeți ho? Ai? Șemdec. Ai ese. Da, gamovi oant ort valsi. Ai ese gavac etep, tel ai am treze. Ai, nahet? Nahet, rogor gaketda? Ai. Shemdeg. Shegidzliat or, ai am, tsaghmatvalis orive, ai am dzapshi, kvevit sheuqarot da shegidzliat tsalke ai amashits. Nu, mi ak sheuqre modit. Ger amisatvis saġirua, gavagetu ai ak ori, ai eseti tvali, simaglistvis, imit omrom nahet, me ak namat iani tulebit mak moksovili, ai silamaze, namat iani tvali. Ehlavi gaċuineb drugor, rogori ksovba namat iani tvali. Simaglistvis, avamagle, ezegi mivumate sami sahairo tvali, gavagete namati, ჩავუღრი აი ამაში, აი ამ შემდეგ თვალში. Ანდა ასე ჯობია. აი აქვე ჩავღარ, ჩავუყაროთ.
აი ასე. აი, ხედავთ ხო? ესე. აი, გაკეთდა 2. 2 თვალი ერთად. Შემდეგ გავაკეთებ ორ სახაერო თვალს, 1 2. Გავაკეთებ ნამადს და ჩავუყრი ისევ აქ. Შემდეგ თვალში. Აი აქ. Და ასე მოვქცევ წრეზე. Ისევ ნამატი, ისევ ამ თვალში ჩავუყაროთ და ამოვწიოთ აი ესეც ნაირად, ჩანს ხო კარგად. Იმისათვის რომ აი ასეთი გაფლაშული თვალი არ გამოვიდეს, მე მგონი სასურველია რომ ორივე აი ამ ძაბში ორივე თვალიდან გამოვიყვანოთ აი ეს ნამატიანი თვალი. Აი ხლავე ჩავასწორებ, რომ იტყვიან ხანდახან მეც არ მომწონს ხოლმე ჩემი ნაქსოვი. Აი ესე იგი, ნამატიან თვალს გსოვ და ესე იგი აი აქ მარტო ერთ თვალში კი არ ამოვიყვან, არამედ აი ორივეში, ორივეში ნახეთ, აი ორივეში, აქედან წინიდან ესე შემყავს ყაიზნაყი და გამოვიდან აი ესე თვალს და მოვქსოვ. მოვქსოვ ერთი ნამატიანი თვალი და იმავე თვალიდან გამოვიდან მეორე ნამატიან თვალს. აი ესე. ედავთ, აი ნახეთ, მოიქსოვა. Შემდეგ ორი სახაერო თვალი, 1 2 ისევ ნამატი. Და ახლა შემდეგ თვალში. Შემდეგ თვალში ჩავუყრი და გამოვიტან ძაბს და აი აქ მოვქსოვ ორ ნამატიან თვალს. იგივე იმავე თვალში ჩავუყრი ახლა და მოვქსოვ ნამატიან თვალს. Ძამთ. აი ესეთნაირად. Მიხვდით ხო, როგორც იქსოვება? Აი ნახეთ, გამოვიდა აი ესეთი სილამაზე. Აი. Და აი ასე ვაგრძელებ პირველ რიგს წრეზე. მივალ აქამდე და გაჩვენებთ ახლა ბარემ. ესე შემდეგ თვალში. Მიხვდით ხო, რასაც ვაკეთებ? ესე იგი, აი ამ ორ თვალსა და ამ ორ თვალს შორის არის ორი სახაერო თვალი. აი ნახეთ ახლა. Მოვქსოვე აი ამ წრეზე, აი ეს სილამაზე. ხედავთ ხო, როგორ გამოიყურება აი ესეთნაირად. Და შემდეგ ახლა ვაგრძელებ, როგორც აქ არის, ესე იგი პირველი რიგი და მეორე რიგი უკვე შეგვიძლია მწვანე ძაფი ჩავრთოთ. აი მაგალითად, აი ეს ძაფი. Ane țapi. Ai ac ese una gadavertot, ai ese jobia, ese gadavertot, acunda mohtes harmoniulat gadabma, შეულებრივად რომ არ ეტყობოდეს. ამისათვის აქ კიდევ უნდა მოვუქსოვო 1 2 თვალი, საჰაერო თვალი 1 2. იცით რა არის? აი თვითონ გსოვის დროს თქვენი თვალი განიშნებთ რა დროს როგორ უნდა მოიქცეთ. ეხლა აი აქ უნდა ჩავუყარო
ცოვაში არ მოდის, აი ეს არ შეიძლება ეს დაშტამპულობა. თვალი, როგორც მიგანიშნებთ, ინტუიცია, თვალი, გემოვნება, აი ისე უნდა მოიქცეთ, ეს ხომ არ არის კერვა. ცოვაში უფრო მეტი თავისუფლება გვაქვს. Ai, როგორც ხედავთ, ჩავაბი, წვანე, ძაფი, აი ჩაება. Ეხლა გავაკეთებ ნამატს, ეს ავამაღლე, ხომ გესმით, იმიტომ რომ აქ ნამატიანი თვალი უნდა მოვქსოვო მე. Აი, აი აქ სადღაც, აი, აი აქ მოვქსოვ ნამატიან თვალს. Ორი საჰაერო თვალი. Ისევ ნამატიანი თვალი. Ეხლა ნახეთ, იმისათვის რომ ძალიან ბევრი როიტყვა გოფრე კი არა და ძალიან ბევრი თავისუფლება, ძალიან ბევრი თვალი რომ არ იყოს, აი აქ და აი ესეთი დაგოფრილი რომ არ გამოვიდეს, ხო? ნაკსოვი. ამისათვის მე ახლა ფრთხილად უნდა მივუმატო აქ თვლები. Კი ბატონო, პირველ რიგში კარგად გამოვიდა ეს აქ ორი თვალი, აქ ეს ორი. Magram, ai ehla, nu ho ხვდებით razat s-o ამბობ, ძალიან ბევრი თვალი რომ გამოვიდეს, ai იქნება, ai ესეთი, ესეთი გამოვა. Ხომ გესმით? Da, ამიტომ ფრთხილად უნდა ავიღოთ ehla. Akat ზომიერება უნდა დავიცვათ. Ჩვენ შეგვიძლია ehla, კი ბატონო, მივუმატოთ ორი თვალი, მაგრამ ნახეთ ehla, akat ინტერვალი გავზარდოთ, ხო? Პირველ რიგში თუ ყოველ თვალში ამოვყავდა ნამატიანი თვალი, ეხლა გავზარდოთ აქაც ინტერვალი. Ეხლა მაგალითად აი მეორე თვალში ამოვიყვანოთ. ესე. ნამატიანი თვალი, იგივე თვალში ამოვიყვანოთ. ორი საჰაერო თვალი. ნამატი, გადავთვალოთ 1, 2, ხო? და მესამეში Anda ai amashi, ai akamovi onot, ese ki erti gamovtovi, akats erti gamovtovi, akats erti gamovtovi. Da ai pirvel rikshi ki qovel tvalshi amoviqvanet es namatiani tvlebi, khom gaxsot. Ak kide tva erti tvali gamovtovet marto. Ai ese. Ერთი ორი ერთი ორი Ai ნახეთ? Აი ახლა ესე მოვქსოვ, აი აქამდე. Და აქამდე რომ მოვქსოვ, მე ისევ გავაგრძელებ თქვენთან ერთად ქსოვას. Ai ნახეთ? Აი ესეთი სილამაზე მოიქსოვა. Არც ესეთი კლიოში არ გაკეთებულა, ხო ხვდებით? Აი ესეთი. Აი ესეთი. Ესე იგი ზომიერად ვაკონტროლე და თანაბრად მივუმატე აი ეს თვლები. Პირველ რიგში შეგახსენებთ, პირველ რიგში ყოველი თვალიდან ამოვიყვანი აი ეს ნამატი თვლები, ხოლო მეორე რიგში თვალ გამოტოვებით. Ხომ გესმით? Და მერე და მერე შეგიძლიათ მიუმატოთ აი აქ. Აქ თუ თვალ გამოტოვებით არის, მერე შეგიძლიათ ორი თვალი გამოტოვოთ. გესმით? Იმას არ მიექცევა ყურადღება, რომ აი თქვათ ამის თავზე იყოს ეს და ერთმანეთის თავზე რო იყოს. Არა, ჩვეულებრივად მოგსოვთ და გამოდის ძალიან დიდი სილამაზე. Ai ასეთი სილამაზე. Ეს შეგიძლიათ გამოიყენოთ ღამის სანათურის აბაჟურებად, ან და შეგიძლიათ მოგსოვოთ რამდენიმე ასეთი და ბავშვის ჟაკეტისთვის, შემდეგ გადააქსოვოთ ერთმანეთს, ეს იქნება ულამაზესი.
შეგიძლიათ აგრეთვე გამოიყენოთ ეს მაგალითად მაგიდაზე დასაფენად, ესეც ძალიან ლამაზი. Anda, თუნდაც აი ძალიან დიდი რომ მოგსოვოთ, anda ასეთები, ასეთი დიდები რომ მოგსოვოთ და რომ ერთმანეთს რომ მიაქსოვოთ ეს ყველაფერი შეაერთოთ, ასე ვთქვათ და საწოლზე გადასაფარებელი. Ну, წარმოიდგინეთ, რა სილამაზე იქნება. Ეს უკვე დამოკიდებულია ამ ძაფების რაოდენობაზე. Ისე რომ ჩემო კარგებო, არ გადააგდოთ არც ერთი რო იყვნენ არც ერთი სანტიმეტრი აი ესეთი საქსოვი ძაფები და გამოიყენეთ აი ასეთი სილამაზეების ქსოვაში. Დამორწმუნებით ალბათ რომ აი მართლა ძალიან ლამაზი გამოდის და აი ამ ერთი ჯადოსნური ღაიზნახით როგორი სილამაზის მოქსოვა შეიძლება. ხომ ესეა? Გამოიწერეთ ჩემი არხი და არ დაგავიწყდეთ ვიდეოს მოწონებაც ქვევით. ქვევით არის მოწონების ნიშანი და ლაიქეთ. მოიწონეთ, მადლიერება გამოხატეთ. Მინდა დაგემშვიდობოთ დროებით. მომავალ შეხვედრამდე.